მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე კი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. 14 ნოემბერს პარლამენტმა პროპორციული საარჩევნო სისტემის კანონპროექტს მხარი არ დაუჭირა და 14 ნოემბრიდან თბილისში მასშტაბური საპროტესტო აქციები დაიწყო, რასაც სამცხე-ჯავახეთიდანაც შეუერთდნენ. დღეს ჩვენი სტუმრებიარიან ამ აქციის მონაწილეები: ევროპული საქართველოს ახალციხის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი გელა დემეტრაძე და სტუდენტი ივერი ბალახაშვილი, რომელიც ასევე მონაწილეობდა თბილისში გამართულ აქციებში. მოგესალმებით, მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. მადლობა მოგესალმებისთვის. სანამ გადავიდოდით აქციებზე, დავიწყოთ აქციებზე საუბარს, უახლესი ამბით დავიწყოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა. დღეს დილიდან ევროპული საქართველოს წარმომადგენლები ადმინისტრაციულ ახალციხის ადმინისტრაციულ შენობასთან იმყოფებოდნენ, უნდოდათ მათ აგრეთ წოდებული დაბოქლომების აქციის განხორციელება, რასაც ხელი შეუშალეს ქართული ოცნების წარმომადგენლებმა. ხმაური მოყვა ამ ყველაფერს ბატონობრივად თქვენ იმყოფებოდით იქ. ანუ რა მოხდა, რისი გაკეთება გსურდათ და რა მოხერხეთ? არა მარტო ახალციხის ადმინისტრაციულ შენობასთან, ეს მოხდა მთელი საქართველოს მასშტაბით, მეგონი თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში, სადაც არის ადმინისტრაციული შენობა და არის მაჟორიტარი დეპუტატის ბიურო. ეს იყო უბრალოდ ბუნებრივი რეაქცია გამომდინარე იქიდან, თუ რა დღეშიც გაგვიყვანა ხელისუფლებამ. მხედველობაში მაქვს, რომ ჩვენ აღმოვჩნდით შეურაც ყოფილები, მე პირადად ასევე გზეინ თავი, აღმოვჩნდით მოტყუებულები, აღმოვჩნდით გადაგდებულები, იმის გამო, რომ ძალიან რიხიანად და ზარზეიმით ქართული ოცნების თავმჯდომარე დავარქვა, ხელმძღვანელი დავარქვა, მმართველი დავარქვა, თუ თამადა დავარქვა. ბიზინა ივანიშვილმა ყველას გვაცნო, ყველას ძალიან კარგად გვახსოვს, რომ ჩვენ გადავწყვიტეთ 2020 წელს არჩევნები ჩავატაროთ პროპორციული სისტემით და მის შემდეგ აღმოჩნდა, რომ არავის არ ჯერებს ახლა, რომ რამდენიმე დეპუტატის ამბოხის გამო ჩავარდა ეს კანონპროექტი. დარწმუნებული ვარ მე და უმეტესობა საქართველოს მოსახლეობის, ვინც საღათ აზროვნებს, რომ ეს რა თქმა უნდა იყო ყველაფერი ბიზინა ივანიშვილის მიერ შესრულებული ერთ-ერთი ტრიუკი, ასე აღმოჩნდა უბრალოდ. და დღევანდელი გამოსახილი იყო საპროტესტო ერთგვარი აქციების გაგრძელება, ანუ სამოქალაქო პროტესტი იყო თავიდან, შემდეგ სამოქალაქო პროტესტში ჩაერთვნენ პარტიებიც, ახლა ამბოლოს ჩაერთვნენ პარტიები, როდესაც ეს კანონპროექტი ჩავარდა, თორე მანამდე ეს გავრილოვის ღამის შემდეგ ჩვენ უბრალოდ უერთდებოდით ამ აქციებს, თორე იქ აქციის ორგანიზატორები. თუმცა პირველივე დღეს თქვენ ორგანიზება მოახდინეთ და წახვალეთ 14 ნოემბერს სამცხე ჯავახეთიდან, არ მხოლოდ ახალციხიდან. არა მარტო 14 ნოემბერს, მანამდე სანამ აქციები იმართებოდა ყოველთვის სისტემატიურად დავდივარ ხოლმე. ივნისის თვეშიც კი იყო. უერთდებოდით და ეხლაც წავედით ორშაბათსაც მივდივართ. დღეს მოახერხეთ უარა დაბოქლომების აქციის გამართვა? კი, ნუ მე ვფიქრობ ეხლა დავეს იყო სიმბოლური ჟესტი, ეხლა იმას მართლა ფიქრობთ ეხლა რო იქ პარალიზება მომხდარიყო იქ და უშვათ რაღაცები სადღაც ჩაგვეკეტა რაღაცა, ეხლა ეს გამორიცხული ეხლა ასეთი რამე ბუნებაში არც მოხდებოდა, ეს უბრალოდ იყო პატარა ჯაჭვი, ესე მეგონა რომ მცირე ზომის იყო ბოქლომი და ეს, მაგრამ როგორც შემდეგ თქვენს მიერ გაშუქებული ვიდეო დამნახე, ძალიან გაუჭირდათ ამ ჯაჭვის გაწყვეტა, რომელიც იქ ღობეზე ჩამოკიდეთ. მე ვფიქრობ, რომ დაინახა მოსახლეობამ ყველამ, რომ იქ მისულ, ასე ვთქვათ, ჩვენ მხარდამჭერებს, ჩემს მეგობრებს დაგვხვდა კარგად ორგანიზებული ქართული ოცნების პარტაქტივი, პოლიცია ჩინით იყო შენობაში გამაგრებული, გარეთაც იყო პოლიციელები. თქვენ ინტერვიუშიც ახსენეთ, რომ მათ იცოდნენ, რომ მიდიოდეთ. ბუნებრივია, თუ მთელ საქართველოში და ყველა გარეთ არაზოს ახლა როცა არ უნდა გაიარო, ამდენ კაცს ვერ ნახავ იქ სამუშაო პროცესში, ნეტა ასე გულანთებულები ყოველთვის ყველა თავის სამუშაო მაგიდასთან დამანახა და რაღაც იზრუნონდა რაღაცები გააკეთონ მუნიციპალიტეტის სასარგებლოდ. დღეს აბსოლუტურად მობილიზებული იყო ყველა, იქ აიპის თანამშრომლები. კარგი იქნებოდა დღეს ჩვენ გადაცემაში ყოფილიყო, რომ უბრალოდ ისინი არ მოდიან ჩვენთან გადაცემაში. თუმცა მათ დააფიქსირეს თავისი აზრი. ისინი მარტო ამ გადაცემაში კი არა, არ ვიცი ახლა. ვეღარსად ვეღარ დადიან ფაქტობრივად. უფრო სწორად მოლაპარაკე არ დარჩათ რეალურად პარტიაში. არა, მოლაპარაკები ნამდვილად არ ადამიანებს. ადეკვატურად მოლაპარაკე. გავიგზავნით დაბოქლომების თემას, შენობას ვერ დაადეთ ბოქლომი, თუმცა ჭიშკარზე სიმბოლურად ბოქლომი გაუკეთეთ. ახლა მოხსნილია ეს ბოქლომი, თუმცა აქციამ ჩაიარა, ასე ვთქვათ, უფრო მშვიდობიანად, იმიტომ რომ ფიზიკური შეხოსი მოყოლა ყოფილა ისეთი, იმით რომ არის იქა ასე ახლა მხოლოდ ვიყავით 7 8 10 ადამიანი, ახლა რაღაცის რო გდომოდა რაღაც იქ უფრო მეტის მობილიზებაც შეგვიძლია ჩვენს რაიონ ორგანიზაციას, არ არის პრობლემა. რამდენიმე ათეულს კი არა, რამდენიმე ასეულს შეგრებდით და ესე წავიდოდით, მაგრამ ეს არც ვიფიქრია და არც კარგია რომ კარგი ჩაიარა. კარგია რომ კარგი ჩაიარა, რა თქმა უნდა.
გადმოვინაცვლები ვერი შენთან 14 ნოემბრიდან იყავი აქციებზე. არ საუბრობ ივნისის აქციებზე, საუბრობ ნოემბერში. აი ახლა შესაძაც 14 ნოემბერს პარლამენტმა ჩააგდო კანონპროექტი. რა იყო შენ ძირითადი მოთხოვნა? რის გამო იყავი ამ აქციებზე და როგორი იყო იქ სიტუაცია? ანუ ცოტა შორდანო დავიწყოთ. ტომღაც 2015-ში გამოიყენეს მსგავსი სტრატეგია ქართულ მოუწნებამ, რომ აი ბატონ ბიზნეს კი უნდა მაჟორიტარული, ანუ როდესაც კონსტიტუცია პირველად შეცვალეს, მაგრამ აი ისა პროპორციული უნდა და მაგრამ მაჟორიტარმა შეუშალეს ხელი. და შესაბამისად ანუ ბიზნეს რო ხელს შეუშლინა, თან ისე მაჟორიტარება ჩასვამდა, ეს ხო წარმოუდგენელია. და ამის შემდეგ მაინც დაუჯერებელი იყო ჩავთვალემ პირადად ის, რომ აუცილებლად ასე ვთქვათ გადაგვაგდებდა, იმიტომ რომ ანუ წააგებს. ანუ მოლოდინი ჰქონდა თუ არა? ანუ მოლოდინი პირადად მე, ანუ იცით როგორ არის, აი ძალიან მინდოდა რომ გასულიყო, მაგრამ მაინც მქონდა ის მოლოდინი, რომ ანუ ჯერ არაფერი შეუსრულებიათ და რაღა მნიშვნელოვანს შეასრულებენ. თუმცა ეს იყო ერთ-ერთი დაპირება ივნისის შემდეგ, ანუ სამი მოთხოვნიდან ერთი დაკმაყოფილი და ეს ერთი იმდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ შედარებით ასე რომ ვთქვათ, დაცხრა და ანუ როგორც მივხვდით, ეს რეალურად იყო სატყუ არა იმისთვის, რომ ეს აქციების ასე ვთქვათ, ემოციური ფონი შედარებით ჩაექრო და გადმოაგდო და შემდეგ უცებ როდესაც დათვალა და ეხა აირაის კვლევებიც ნახეთ, რომ 23% აქვს ოცნება. იმავე ღამეს დაიდო აირაის კვლევები. კი და აქციაზე რა ხდებოდა? დაიშალა აქცია წყლის ჭავლით. არა მარტო. არა მარტო. თუმცა არც არ ხდება ინფორმაცია, რომ გამოყენებული იყო ტყუი რეზინის ტყვეები და ამ შემდეგ რომ რაც ქონდა გამოცდილება ივნისში. ну მადლობა რომ ანუ უბრალოდ საერთოდ ცოტა კომიკურია რომ ანუ მადლობა ვთქვათ იმისთვის რომ უფრო ანუ თვალში ტყუი არ გაგვარტყეს და ასე შემდეგ ხო? ну უბრალოდ ცოტა ხალხიც იყო შედარებით, იმიტომ რომ იყო. კი, ანუ გასათვალისწინებელია ამინდი, ანუ არ იყო ის რაღაც ანუ მოლოდინი შუა დღეს, ორშაბათ დღეს და ასე შემდეგ. და ამის შემდეგ რამე უკვე დაიწყო ამ დარბევის შემდეგ მოვიდა ხალხი უფრო მეტად და დარწმუნებული ვარ რომ ორშაბათ გაცილებით უფრო მეტი ადამიანი იქნება და სამშაბათს უფრო მეტი ადამიანის დარბევა მოუწევს შესაბამისად ხელისუფლებას. იმერ შენ ხარ სტუდენტი და შენაირი სტუდენტები ძალიან ბევრი იყვნენ ამ აქციაზე, ხო? რეალურად მოითხოვდით პროპორციულ სისტემას. თუ შესაძლებელია ცოტა რაღაცა ისე ისმის, მაგრამ რამდენად გესმით, რას ნიშნავს ეს პროპორციული სისტემა? რა არის თქვენთვის პროპორციული სისტემა? ძალიან ძალიან მარტივია, ანუ მით უმეტეს რომ ნაკეთ მეკითხოს რატოს მე ოქრიაშვილი რომ გამოდის და გვეუბნება რომ 99%-მა არ ვიცით. დებილები ვართ, კალაძე გამოდის. აი ის გაჟღერდა ეს ფრაზები. და ანუ ჩვენ ვართ ის თაობა, რომელსაც ანუ ფული არ გადაგვიხდია ჩავარებაში, ანუ ჩვენ ვისწავლეთ, ჩავაბარეთ, კიდევ უცხო სკოლაში. ხო, ანუ 2005-დან თუ 6-დან დაიწყო ეს, უცად არ მახსოვს, იმიტომ რომ მაშინ პატარა ვიყავ, მაგრამ ჩვენ ყველაფერი რაც გავკეთებია ამ თაობას უკვე მოგვიწია ჩვენი სწავლით და არა ქთამით და ნაცნობებით და ასე შემდეგ. შესაბამისად, ყველა ადამიანს, სტუდენტობისაც უკვე გაქვს გამოვლილი ასე თუ ისე კონია შეხება რაღაც დონეზე მაინც, ანუ ოდნავ მაინც თუ პოლიტიკასთან, იურიდიულთან, ან რაიმე მსგავსთან ქონდა შეხება, აუცილებლად იცი, თუ დაინტერესებული ხარ მაინც იცი, იმიტომ რომ ძალიან მარტივია, დაგუგლავ, ნახავ, ანუ სულ სამწინადადება ხო? და რაც შეხება, რა არის? ანუ მაგალითად 2016 წელს არჩევნებზე ქართულმა ოცნებამ აიღო 48% პროპორციული, როგორც მახსოვს, ან 48 იყო, ან 49. და ამ 49%-იან წესითხო ეკუთვნოდა ნახევარზე ცოტა ნაკლები. ნუ ჩავთვალოთ 50% რომ აიღო, უნდა აიღო ნახევარი. და არა საკონსტიტუციო, ანუ პროპორციულად უნდა იყოს ასახული ხალხის ნება, ანუ როდესაც 50%-იან იღებს 116 депутатс мандатс ხო მანდატს არის აბსურდი უბრალოდ ანუ აშკარად არ გამოხატავს იმნებას ანუ შეიძლება დესმით იმ ახალგაზრდებს ვინც აქციაზე იდგა რას ნიშნავს პროპორციული სისტემა ამის დაუკიდებლობის დარბევის მომენტში მაგალითად ვიდექიუსთან ერთად ეხლა ჩამოვდნენ აი თქვენ თუ გეცვით უკაცრავად ეს თანამშრომლებს და თქმოდა არა რას რა ხახან გაჟღერდა ამ ფრაზებმა იმიტომ თქვი და რატომ დავსვი კიდევ ეს კითხვა ჩვენ მქონდა გამოკითხვა ამასთან დაკავშირებით ახალციხეში რომელიც ძალიან მომეწონა გამოკითხეთ როგორც ახალგაზრდები ასევე გამოკითხეთ რა თქმა უნდა შუახნის ხალხი ან გამოკითხვა ნიშნავს რომ შერჩევის პრინციპით ხდება ქუჩაში გამოკითხული ადამიანები ეხლა სოციოლოგიური გამოკითხვის ასე ნუ ეს არის სოციოლოგიური გამოკითხვა ეს არის ვოქს პოპი ჩაოლებრივი ხალხის ხმა ხალხი ლებაც არა გაქვთ არც და ძალიან ბევრი კომენტარი იყო ჩვენს
ჩვენს Facebook გვერდზე, ანუ ვინ გამოკითხეთ ისენი აზრზე არ არის რას ნიშნავს პროპორციული სისტემა, იმიტომ რომ ეს ადამიანები ამბობდნენ რომ არ უნდა იმართებოდეს ეს აქცია, რა თქმა უნდა უნდა დაიშალოთ უმრავლესობა ასე ამბობდა, რა თქმა უნდა უნდა დაიშალოთ ეს აქცია, რა თქმა უნდა არ უნდა შეეწინააღმდეგო მართველ გუნდს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თქვენ ძალიან დიდი ხანია აქვს კომენტარებს, რაც შეიძლება ეს ძალიან კარგად მუშაობს ფაბრიკა ასე ვთქვათ ქართული ოცნების. არა, ამ შემთხვევაში პირიქით იყო. პირიქით დაკავებულები არიან ხოლმე იმით, რომ აი მათ საწინააღმდეგო აზრს ოცნებ ქართულ ანუ ქართული ოცნების გავატაროს. ქსელებში ყველაფერი წარიმართა. ზოგადად განწყობებზე მიდა. გულისხმობ ქართული ოცნების ასაგებად და ეს კომენტარებით ინგეთ ყველაფერს. ან თამეს ვიტყვი ამასთან დაკავშირებით, რომ ну პირველ რიგში რაც მე დავინახე საკმაოდ ბევრი ადამიანი არის ისეთი ვინც დამოკიდებული ასეთ თუ ისე ხელისუფლებაზე რაც დასაქმებაში და მსგავსში გამოიხატება იმიტომ რომ საკმაოდ პატარა ქალაქი ვართ ავცნობთ ერთმანეთს და პლუს ამას ანუ ფიზიკურად ანუ ძალიან შეუძლებელია ჩემს იმის წარმოადგენა რომ ყველ ანუ ერთი ადამიანის გარდა ყველა იყო ის თან ანუ კომენტარიც არისო ადეკვატური იმიტომ რომ ანუ ოდნავ წყალი მიასხეს ანუ აშკარად ოდნავ წყალი არ მოუსხიათ იქ ვიყავით ფარი როცა მომხდა აშკარად არ იყო ეს ოდნავის ხო და შესაბამისად ანუ იმდენად არაბუნებრივი იყო პასუხები რომ ეს არის ხალხის შიშის ფაქტორი და ახალციხეში კი და ანუ ამის დასაბუთებლად მაგალითად გეტყვით იმას რომ ანუ როდესაც აშინებენ ანუ ძან საკმაოდ მარტივად ახერხებენ ამ შემთხვევაში ჩვენ რეგიონში ხალხის შეშინებას ხოლმე განსაკუთრებით გამოსარჩევია ეთნიკური ფონის გამო, მაგრამ 2016 წელს მოხდა პირველად საქართველოს ისტორიაში, რომ ხელისუფლებამ წააგო ეთნიკურად დასახლებულ, ანუ ნახევრად ეთნიკურად დასახლებულ ხალხიში არჩევნები და უბრალოდ რომ შევადოთ პირველი ტური მეორე ტურს, როგორც კი დააშინეს ხალხი, ნუ რაღაცა საოცრად შეიცვალა, ერთი უბანი მოიგო ნაციონალურმა მოძრაობა მეორე ტურში და იქამდე მგონი ერთი წააგო რა, ნუ რაც და შესაბამისად ეხლა არის ასე ვთქვათ ნაწილობრივ ცოტა ისეთი დამოკიდებულება რომ კაი ხო ცუდი არ ვთქვათ მთავრობაზე იმიტომ რომ ზოგს ანუ იმდენად უსინდისოები არიან ზოგიერთი ადამიანი ამ ოცნებაში რომ ხალხს ემიქრე შეიძლება არ მივაყენოთ არა ეს ინტერესია რა დღეს ჩვენთან მოვიდნე რაღაც ხო არ უშვის ვინმე ანუ თვითონ არიან უარზე იმიტომ რომ რეალურად არ შეუძლიათ ნორმალურად საუბარი და ანუ იმას როდესაც ანუ ემიქრები ადამიანს ნუ შემწეობის მოხსნით ამ რაღაცა თხო ერთი და ანუ მოხუც რო ემუქრები რომ იცი რა ამის გამო პენსიას მოგიხსნი. თქვენ ამბობთ რომ ეს შანტაჟი შიშის და სხვა მოხდები მოგწონს პატარა. ვადამდელა. ის გეტყვით შარშან საპრეზიდენტო არჩევნებზე პირადად მე ორი მოხუცი ქალბატონი რომელსაც გადაადგილება არ შეეძლოთ და დააგვიანდათ ასე ვთქვათ გადასატან ხუთში თქვენ დააგვიანდათ უბრალოდ რეგისტრაცია გაიარათ საჩვენო უბანზე მთხოვეს რომ აი მიგვიყვანე უბანთან როდესაც დავდივით წინასაარჩევნო კამპანიაზე და მე გავუარე მანქანით მივიყვანე ეს ადამიანები და შედეგი მეორე ტურშიც გავუარე და უნდა გენახათ რა არის რა დაემართათ რო დამინახეს უცაც მაგ პირველ ტურში დიდი სიხარულით გამოვიდნენ და მეორე ტურში მომივიდე უიმე დამანებეთ არის და არ მოხვიდეთ არ მომეკარო რო დაინახეს უბანზე რომ მე მივიყვანე ეს ანუ მოახდინეს მათი იდენტიფიცირება და ну არ ვიცი ეს როგორ საწყალი მოხდა ეს პოლიტიკური ოპოზიციური ძალასთან ასოცირდება და რა თქმა უნდა რომ არ ვიცი როგორ დაამშავეს რითი აშინეს ასე რომ აი ჩემი დანახვაც კი აღარ მომდოდა შემდეგ იმ ქალბატონმა კი ბატონო პროპორციულად მაგრამ ახლა 2020 არჩევნებზე კიდევ მიხვალთ მივიყვან იმ ქალბატონებსთან პროპორციულად გააკეთებენ თავიანთ არჩევნებს დიახ ბატონგელა როდესაც კანონ პროექტი ჩავარდა ყველა და ახლაც ყველა საუბრობს რომ ეს იყო ბიზნა ივანიშვილის დაკვეთა რომ ამ დეპუტატებმა ხმა არ მისცეს ან თავი შეიკავეს იმის გამო რომ შეესრულებინათ ნება ბიძინა ივანიშვილის და ასე შემდეგ, თუმცა ცოტა ხანში დაიდო ბიძინა ივანიშვილის მთელი რიგი განცხადება, დიდი განცხადება, სადაც ის ამბობს, რომ ძალიან წუხს ამ ყველაფრის გამო, იმიტომ რომ მისი ერთ-ერთი სურვილი იყო, დიახ. რომ მიდგენია, რომ ესე იგი, ოდნავი კაბრიზიც ბიძინა ივანიშვილის მთელი სახელისუფლებო მანქანისთვის არის ბრძანება. როგორ ფიქრობთ, ანუ რა შეჭirdება მსგავსი განცხადებები და მსგავსი კომენტარები? ასე ვთქვათ, პროტესტის ფონის ჩასახშობად რაღაც ფიქრობს რომ ფონია როგორ ჯერა ფიქრობს რომ პროპორციული სისტემით არჩევნები მისთვის ამბედიანი იქნება ანუ პილოტ მიიღოს ამახლა ეს რაღაც როგორც ისეთ ფული არ უჭი შესაბამისად არ დაიჯერებს ძალიან მარტივი იყო მისთვის ძალიან ბევრი სოციოლოგიური გამოკითხვია ის ჩატარება ისე რომ საზოგადოებას საერთოდ არ გაიგო როგორც კი გაიაზრა რომ პროპორციულს აუცილებლად აგებდა ანუ პროპორციულს თუ იგებდა
ხო, ანუ რა პრობლემა იყო გასვლა, ხო? აი რა ის კლევები, ხო, ეხლა სწორედ ზუსტად არის ეს. შეიძლება და მე 60-80%-ამდე დამდებული მოსახლეობა მომხრე იყო პროპორციული სისტემით აღჭურვის ჩატარებაზე, რო არ იცოდნენ რას ნიშნავს, ეხლა არ შემოხაზავდნენ არ. ანუ შეიძლება რო ამტკიცებთ, რომ არ იცის ადამიანები. და პლუს არის აბსურდი, რომ ადამიანები დეპუტატების 12 რომელიც წავიდნენ იყვნენ მომხრეები და მომხრეები წავიდნენ. და ეს მეამბოხეები, ვითომ მეამბოხეები რა თქმა უნდა, დაწინაურდნენ კომიტეტების თავმჯდომარეობა და ასე შემდეგ რა. და ანუ აი ეხა ეგ ძალიან ნაკლადაც უგვატყუებთ, არ გჭირდა, არ ჭამთ. ყველა ხელისუფლების ასე რომ თქვა თავდაპირველად, მათ შორის ძინა ხელისუფლების გულისხმობს ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდს, რომ ასე კონსოლიდირებული იყო ძალა მხოლოდ ერთ ასე რომ თქვა ხელში, ერთ პარტიაში, ერთ ჯგუფში და ანუ არც ის მართლობა დამთავრდა ისეთი შედეგით, რომ რაც მათი გაკეთებული იყო ასე ვთქვათ ქვეყნის განვითარებისთვის ისეთი ფონდი მეცა რომ თითქოს არაფერი არ გაუკეთებიათ და რო კითხო ახლა ქართულ ოცნებას ქრისტიანობაც საქართველოსში 2012 წლის მერე შემოვიდა, მაგრამ არა, ბანამდე შემოვიდა ბევრად ადრე და ბევრად ადრე ბევრი რაღაც კარგი გაკეთდა და ნუ ესეც სხვის შესონებზე ვერ სწავლობენ, ვერ მიხვდნენ. სხვის შესონებში ვის გულისხმობთ? თუნდაც წინა ხელისუფლების. კი ბატონო, მაინც ცდილობენ რომ მხოლოდ ერთ ხერხთელში იყოს თლიანი ძალაუფლება. რა თქმა უნდა, ქვეყნის განვითარებისთვის და დემოკრატიის ხარისხისთვის ჯობია მრავალპარტიული პარლამენტი. არ იქნება, ასე რომ ვთქვათ, ბელადომანია დამთავრდება და აი პარლამენტლა იმ ადამიანების ასე რომ ვთქვათ ქვეყნის განვითარება უფრო მეფიქროთ უფრო გამოცდილ, უფრო აი ბევრ პოლიტიკოსის ხელში იქნება და არა მხოლოდ ერთი ჯგუფის. და უფრო უკეთესი იქნება ქვეყნის. ეს არის მიზეზი, რის გამოც გინდათ პროპორციული საარჩევნო სისტემა. სამცხე-ჯავახეთიდან 4-მა დეპუტატმა მიიღო გაჭესხაში მონაწილეობა. უფრო სწორად, მათგან ერთმა მხარი დაუჭირა, ეს იყო გედევან ფოფხაძე, ერთმა მხარი არ დაუჭირა, ორმა თავი შეიკავა. როგორ ფიქრობთ, როგორია მათი გადაწყვეტილებები? ანუ თუმცა მანამდე, როდესაც სახალხო განხილვები მიმდინარეობდა, ისინი მონაწილეობდნენ ამ სახალხო განხილვებში და ამბობდნენ, რომ ხარს უჭერდნენ პროპორციულ საარჩევნო სისტემას. შედეგი, როდესაც დადგა განსხვავებული შედეგი. მე დავიწყე რა, ხარს უჭერდნენ. Ну, хоть это же амбудне, რომ ხარს უჭერდნენ. არა, მართლა უჭერდნენ ხარს, მართლა ქონდა სურვილი. ანუ ასე ფიქრობ თქვენ. კი, მაგრამ ბოლოს ჩაატარეს კლევები და ნახეს, რომ არ შეხებია და იმის მერე უბრალოდ მიიღეს მაჟორიტარებმა. მე არაფორმალური ვითარებაში დავალება და ზოგმა როგორ ზოგმა ხმის არ მიცემით, ზოგმა თავი შეკავებით, ზოგმა საწინააღმდეგო ხმის მიცემით, ასე ვთქვათ, ჩააგდეს ეს კანონპროექტი, დავალება შეასრულეს. ეს არის და ეს მეტი არ არის. მათი ნაწილი ამბობს, რომ პროპორციულ საარჩევნო სისტემისთვის საქართველოს ჯერ მზად არ არის. მათი ნაწილი ამბობს, რომ ზოგიერთ ქვეყანაში არის მუშაობა. მათი ნაწილი ამბობს, რომ ეხლა აღარ არის, ნუ არ ვიცი. ან ჩვენი რეგიონის ისინი განვიხილოთ დეპუტატები, ნუ გედევან ფოფხაძე გასაგებია და ეთანხმოდა ძალიან სწორადაც მოიქცა. რა შეეხება MZ მკოიანს და გიაკოპაძეს, ის მესამე ვინასაც არ ვიცი, არ გამიგია, რომ არ მოგატყოთ. მე გეტყვით, ვინც არის, ცოტა ამჯერებთ. ხო, ნუ აშკარად საერთოდ ხმა არ ამოუღია, რასაც გამოჩენდა. ის არის სამუელ მანუკიანი, რომელიც არის პარტიული სიით შესული პარლამენტში. ხო. ნუ ყოველ შემთხვევაში არსად არ გამოჩენილა, თორე არ გამორჩებოდა დარწმუნებული ვარ. ანუ ეს ადამიანები, ანუ ეს ორი სუბიექტი ამ შემთხვევაში რასაც ეტყვიან, ანუ ნებისმიერ ამას გაგიპრავებენ, ანუ ნებისმიერს. ანუ მაგალითისთვის 2014 წელს ახალციხის მუნიციპალიტეტი გაიყო და თვითმმართველი ქალაქი იყო და ასევე მუნიციპალიტეტი, ხო? და ასაბუთებდა მთელი ოცნების, რომ ძალიან მაგარი, ანუ მართლა კარგი რაღაცაა, ნუ რაღაცები ხომ მოხდა კარგი. და ერთ-ერთი იყო ეს, რომ ამ შემთხვევაში ახალციხის ბიუჯეტი თითქმის გაორმაგდა და გაცილებით მეტი რაღაც გაკეთება შეიძლება და ვიდრე იქამდე. მაგრამ ცოტა ხანში გადაწყვეტეს ბიუჯეტში როგორც კი გაიჭედნენ, იმიტომ რომ ეკონომიკა ფაქტობრივად განადგურდა, გაიჭედნენ, შესაბამისად შეამცირეს უცებ გაუქმეს თვითმმართველის და ნუ 2 თუ 3 წლის შემდეგ ასაბუთებდნენ უკვე, რომ არა, ის ცუდი იყო და ეს იყო კარგი. მიუხედავად იმისა, რომ თვითონაც არ ჯეროდათ მაგის, მაინც ასაბუთებდნენ და რაც შეეხება MZ მკოიანს განსაკუთრებით, ეს არის ადამიანი. არ დაუჭირა ამ კანონპროექტს. არ დაუჭერდა, ანუ ეს მართლა გულახდილად არ დაუჭერდა, იმიტომ რომ ამდენ წელია თუ საუკუნეა უკვე ადამიანი არის მუდმივად წარმოდგენილი პარლამენტში, არის მეფესავით ყავს ყველა ხელისუფლებას, როგორც წინას, ისევე ახალს დასმული ჯავახეთში
და მის გარეშე, რა ვიცი, ბუზი დაფრინავს თუ რა ფუტკარი, სათ ან მას არ აწყობს. ეს არის ჩვეულებრივი და ხელსაც ვერ ავინახებს. 2012 წელს არჩევნების დროს გალახეს მან და მის მანანთესავებმა თუ ცემეს, რომელიც შეიძლება დაარქვა ოცნების წარმომადგენლები 2016-ში უკვე ოცნებიდან იყო და ნაციონალები ცემეს. და ანუ ვერ ამერეხება, იმიტომ რომ მას მოაქვს ძალიან ბევრი ხმა პარტიული სისტემის 80%-ია ხომ დაახლოებით საშუალოდ, ხო? ჯავახეთიდან წამოსული პროცენტული ხმა სახელმწიფოებო და შესაბამისად აქვს რაღაცა. ისებს არგებობს კიდე ავტორიტეტით. ვიციო არ სარგებლობს. ერთ საინტერესო ფაქტი გამახსენდა, რა ხან სამუელ მანუკიანს და ეზო მკოიანს შევახეთ, როდესაც საჯარო განხელვა იყო ახალციხეში აი ამ პროპორციული საარჩევნო სისტემის, მაშინ არჩილ თალაკვაძემ კითხა მათ თავად ხუმარს სურდა რა მე ეთქვა ამ კანონპროექტთან დაკავშირებით და მათქვეს რომ არა არაფრის თქმა არ უნდათ. ანუ თავიანთი პოზიცია მათ არ დაუფიქსირებიათ ასე ერთად განხელვების დროს. და ტრანკელა იყო განხელვები, საჯარო განხელვები თითქმის ყველა რეგიონში იყო. პარლამენტის თავმჯდომარე იყო ამ განხილვების ხელმძღვანელი. საუბრობდნენ რომ ძალიან კარგია, რომ უნდა მივიღოთ პროპორციული სისტემა, რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში იმუშავა ამანდა კარგადაც იმუშავა. თუმცა დაიხარჯა ბევრი რესურსი, ხო, ამ შეხვედრების ჩატარებისთვის, თუმცა შედეგი მივიღეთ განსხვავებული. როგორ ფიქრობთ, ეს იყო ჩვეულებრივი ფარსი? თუ თავდაპირველად მიდიოდა გზა იქითკენ რომ და მიგვეღო ეს პროპორციული სისტემა და ბოლოს სამახმამ გადაწყვეტა ყველა. აქ აზრთა სხვადასხვაობა, მაგრამ მე ვფიქრობ რომ თავდაპირველად მიდიოდა საქმე იქით კერ რომ უნდა მიგვიღო, მიიღო უბრალოდ საქართველოს პარლამენტს, მაგრამ მათ მიერ ჩატარებულმა, მათ მიერვე ჩატარებულმა კვლევებმა ყველაფერი თავდაყირა დააყენა. ვიცით ამ კვლევებს ოფიციალურად. ჩამოკრა განგაშის ზარმა და შეიცვალა ყველაფერი. აა უბრალოდ ერთადერთი შეხედეს რომ არ წლებოდნენ გარდაუვალია მათ. სამა შეიძლება მანამდე გაიკეთებინათ ეს კვლევები, ხომ? სანამ დაიწყებდნენ საყოველთაო განხილვებს, სანამ დაიწყებდნენ თვითონ ეს საუბარს. ზღამე, შემდეგ ახლა მართლა ყოველკვირა სხვა ჩატარებ კვლევას ყველაფერი ხარჯებთანაა დაკავშირებული და ოდესაც ნახეს საქართველოს მოქალაქეების განსხვავების გარდაუვალი იყო მათი მარცხი, უბრალოდ დამარცხების შიშით. არაფერი დამარცხა ნაციონალური მოძრაობა, მეც ასე ვთქვა, ადგილობრივ ხელისუფლებაში ვიყავი, ნუ არაფერი დაწერი განცხადება წარმოვიდე, ცოცხალი ვარ დღესაც. ანუ არ ჩამოქცეულა ჩემთვის სადა მიწა არ გავსკარა, ნუ არაფერი ისევე დამარცხებიან ესენი და 2020 წელს როგორი სისტემითაც არ უნდა ჩატარდეს არჩევნები, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროტესტი მიიღებს მიაღწევს მიზანს და 2020 წლის არჩევნები ჩატარდება პროპორციული სისტემით. კი, მაინც გაქვთ იმედი რომ გერმანული მოდელით აუცილებლად. კი ბატონო. იმედი აქციებში მონაწილეობთ, ახსენეთ რომ ივნისშიც იყავით ამ აქციებს მონაწილე. ივნისი ფაქტობრივად ივნისიდან დაიწყო თითქმის პროპორციულ არჩევნო სისტემის მოთხოვნა აქტივისტების მხრიდან. როგორ ფიქრობ, რა ძალა აქვს სამოქალაქო აქტივიზმს ამ ხრევ? ივნისიდან დაიწყეთ, შემდეგ შევჩერდით, იმიტომ რომ გვითხრეს დაგვირნე რომ იქნებოდა პროპორციული საარჩევნო სისტემა, მივიღებდით ამ მოდელს და შემდეგ ისევ გამოსვლებით გაგრძელდა ეს ყველაფერი. ამას ქვია პირველი რიგი, ანუ რა შედეგიც მაქვს, ამას ქვია შიში. პრო პირველი 20 ივნისი იყო, ანუ სპონტანურად შეკრებილი ხალხი, ანუ არანაირად პოლიტიკური რაღაც პარტიები ან რეგიონებიდან მობილიზებული არა იყო ხალხი, რომელიც უბრალოდ გაღიზიანდა, იყო შეურაცხყოფილები და გამოვიდნენ და როგორც კი მიხვდნენ რომ რაღაც ისე ვერ იყო, შეეშინდათ ამდენი ხალხის და დაგვარბიეს. Ну, а моментში არ ვიყავი, დაარბიეს, მოდი ასე ვთქვათ. და ამის შემდეგაც უკვე დაიწყო უკვე ბოტების ქარხნიდან და ყველაფრიდან ერთად გაშავება ამ ხალხის. Ну, იქამდე ზოგი გააშავეს, რომ ნარკომანები არიან, ზოგი რაღაც არის ნაცები და სისხლისმღვრელები, რაღაც ხარა, მაგრამ იმდენად ბევრი რამე მიქარეს, რომ აღარავის აღარ ჯერა ამ რაღაც იმის. ანუ მაგალითად, ეხლა აქცია შედეგი მივიღეთ, ის უნდობლობას უცხადებთ მართლ ზალას. კი, შედეგი მივიღეთ ის, რომ ანუ როდესაც გირჩ ბურჯანაძე, ლეიბორისტები, ნაცები, ევროები თან თუ გავითვალისწინებთ, სააკაშვილის და ბოკერიას დაპირისპირება იყო დაახლოებით ერთი თვის წინ, ხო? რაღაც ერთ ამბებში იყვნენ და ეხლა მოხდა რა, რომ უბრალოდ ბურჯანაძეც კი ის არის და ოქროვაშვილიც არის. იმდენად გამზაფდა ყველაფერს და გობახიძესთვის ბურჯანაძეც ბურჯანაძეც ნაცია, ყველა ნაცია. და ანუ დარბევის დროს, ანუ ერთ ხარეს მართლა იყვნენ მემარცხენეები, ვთქვათ, იქით ლეიბორისტები, აქეთ გირჩი უკან იყო იქვე უგულავა და ზემოთ ამ ხიდან მეორე ნაცები ჩამოყარეს ფარებით რამოდენიმე ადამიანი, ანუ ყველა ერთად, ანუ ერთადერთი ადამიანი პარტია და პოლიტიკური მმართულება, რომელიც არისო აქ წარმოქმნილი, ეს არის ქართული ოცნება, რომელიც მალევე დატოვეს ბერმან პოლიტიკოსმაც და კონსერვატორების ხელმძღვანელი რო
ძიძიგური, რომელიც ძალიან გამოცდილი პოლიტიკოსია, მიუხედავად იმისა, რომ თამის სიმპათიები თავ არ გან. ხო, ანუ პირდაპირ თქვა, რომ ოპოზიციას ამენჭი აქვს ფსიქოლოგიური და ასე ვთქვათ, მორალური და ყველა უპირატესობა და ეხაც დარბევა, რომელიც მოხდა, ანუ ძალიან ცოტა, ანუ არ ვიყავით ბევრი, ანუ არავინ არც კიელოდა ისეთ დროს იყო, უბრალოდ კუნთების თამაში იყო, მითუმეტეს რამდენჯერმე გაფრთხილება ჰქონდათ 9:00 9:00 რომ მოხდებოდა ძალის, ანუ მიზეს არ უნდა ეძებნენ ხალხში, ანუ როდესაც რაღაცას იტყვი, ეს უნდა გააკეთო, ხო? ან ძალიან მარტივი, ან ქართლობას რო გვიმტკიცებენ ასე შემდეგ ხოლმე, თუნდაც იმ ქართლობაში გატეხვა ძალიან დიდი სირცხვილი იყო ხოლმე და ეხლა ეს სამოქალაქო აქტივისტები აკეთებენ თავიანთ საქმეს. კი, ანუ თან მითუმეტეს, ანუ ეს მართლა უპარტიო არის საბოლოო ჯამში, ეს ყველა პარტია ერთად არის და პლუს საერთოდ უპარტიო ადამიანები, რომელსაც პოლიტიკა ეკიდათ, არ აინტერესებდათ, ისინიც კი გამოსულები არიან და აბიტურიენტი რამოდენიმე ვნახე, რომ მეცადინეობდა იქ, რომელსაც ჯერ ხმას ვერ მიცემს. გავრცელდა სოციალურ ქსელებში. და ანუ კიდე მინდოდა დამატება იმის, რომ ანუ საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი აი რაღაც კუნთების თამაშია და მეტი არაფერი, იმიტომ რომ აქვს 4 შესასვლელი პარლამენტს და ერთის გაწმენდის შემდეგ ასე რომ ვთქვათ, შეიძლება ძალიან მარტივად შესულიყვნენ და დანარჩენი ნაწილები მაინც აღარ დაერბიათ, მაგრამ ნუ თლიანდეს გაწმენდეს, ძალა აჩვენეს, ვითომ შეგვაშინეს, მაგრამ ერთადერთი რაც შეიძლება ქართული ისტორიიდან ისწავლო არის ის, რომ როცა გვიტყვან, პირიქით უფრო მოვდივართ ხოლმე ენერგიაზე, მითუ აგრესიაზე. ხო. კი ბატონო, მივდივარ დასასრულს, კი ბატონო, მგელა, როდესაც საუბრობენ პროპორციული საარჩევნო სისტემის შესახებ, იქ უშვებენ ხოლმე, რომ ეს შეიძლება არ იყოს უნიკალური მოდელი, იმიტომ რომ რეგიონების ხმები შეიძლება დაიკარგოს, როდესაც მაჟორიტარული საარჩევნო სისტემა აღარ გვექნება, რომ პროპორციულ სიებში შესაძლებელია ადამიანები მოხვდნენ იმის გამო, რომ ვიღაცა არის, ვთქვათ, თბილისში და პირველ რამდენიმე პოზიცია დაიკავონ და აი ეს ადგილობრივი ამბები იკარგება, ადგილობრივი პრობლემები. და ეს თვითონ მართალია, ამის რისკი არის, მაგრამ ეს თვითონ პარტიებმა უნდა მიიღონ ხელოვნებაში. მაგალითად ევროპულმა საქართველომ ძალიან კარგი წესი შეიმუშავა. მემზადებოდი ჩვენ არჩევნებში მონაწილეობისთვის და პარტიულ სიაში მხოლოდ და მხოლოდ ნომერ პირველი ერთადერთი ადგილი იყო გარანტირებული, რომ სიით გავიდო და ეს იყო პარტიის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე. დანარჩენი ყველა ასე ვთქვათ პარტიული სახეც მიდიოდა რეგიონში ხმების ასე ვთქვათ მოსაზიდად კარგი კამპანიის ჩასატარებლად. ყველა რაიონმა ორგანიზაციამ წარმოადგინეთ კანდიდატი, რომელიც რაიონული ორგანიზაციის სახელით ასე ვთქვათ მიიღებდა შეიძლება პროპორციულაციაში კონკურსში ასე ვთქვათ მონაწილეობას მიიღებდა კონკურსში ასე ვთქვათ რაიონული ორგანიზაციებს შორის და რომელიც ბერხვებს მიიღებდა იმ რაიონული ორგანიზაციის მიერ წარდგენილი ასე ვთქვათ ადგილობრივი კანდიდატი ხდებოდა პარტიულ სიაში. ამიტომ რეგიონები ისე რომ აი უდებუტატოდ და უყურადღებოდ არავითარ შემთხვევაში არჩებოდა და მე მგონი ახლა ეს ყველა პარტია მიიღებდა ამას ხელოვნებაში და უნდა დაარეგულიროს თავად პარტიამ, ფიქრობთ? თავად პარტიამ, რა თქმა უნდა, და ეს უნდა მიიღოს ხელოვნებაში, რომ არ შეიძლება რეგიონი დარჩეს депутатის гараჟში. ანუ უნდა მოხდეს ისე, რომ ყველა რეგიონიდან ვიღაც შევიდეს სადღაც სიის თავში, ხო? იმიტომ რომ ძალიან დიდი სია იქნება, ძალიან ბევრი პარტია იქნება და ადამიანი კითხვას არ დაუწევს, ვინ არის და თავისგან ანუ ვინ შეიძლება შემოხაზოს თუ დაუჭიროს მხარი. გვაქვს რისკები? არის, ნუ რისკი არის, მაგრამ არც ერთი პარტია მაინც მე ვფიქრობ არ წოვებს რეგიონს ისე. ჩაგეკითხებს გარდა რომ უყურადღებო დარჩა. გარდალიოთნების გარდა. ან ჩაგეკითხებით იმას, ანუ რეგიონის ხმა იკარგებაო და აი ეს ორი დეპუტატი როგორც მაჟორიტარები, ემზელმკოიანი და გიაკოპაძე. ხმა მოღია. რეგიონი მხოლოდ სამცხე-ჯავახეთი არ არის? ანუ ამ შემთხვევაში გედევან ფუფხაძე საუბრობდა, კი. მაგრამ ანუ მოდი იმას აქვს ნათრო, ანუ ახალციხე და ადიგენი მაინც სხვანაირად არის, თქვა ერთმანეთთან დაკავშირებული და თითქმის არ არის ეს დაკავშირებული თქვა ბორჯომთან. Ну, ბორჯომი დასწრდა საერთოდ როგორ დაკავშირებს არ ვიცი, მაგრამ მაინც. Და ისე როგორც თქვა ნინოწმინდა და ახალქალაქიც ერთმანეთთან საკმაოდ დაკავშირებულია. Და ამურიდან, ანუ საერთოდ ხმა არ ამოუღიათ, ხო? ანუ ერთადერთი სადაც გავიგეთ, რომ არსებობდნენ, ეს იყო კანონპროექტი რო ჩააგდეს. ანუ საერთოდ არ გამოჩენილან, ანუ რეგიონის ხმა იკარგება ძალიან ესეთია რა. ზოგი ერთის ყოფნა ჯობია არიყვნენ საერთოდ. ან თქვენ ფიქრობთ, ეს არის უნიკალური მოდელი? უნიკალური არ არის ამ მომენტში საქართველოს ისტორიაში. რისკებს ხედავთ რამეს? არა, ანუ ძალიან პატარა რისკი შეიძლება ჩავთვალოთ არის ის, რომ ვთქვათ, ვერ აიღო უმრავლესობა და რეალურად მთავარი მუღამიც არის ის, რომ უნდა არსებული მოდელის შედეგად ხოლმე და ხოლმე ერთ ძალაში ხდება
ერთ ჯგუფში ხდება ძალის კონსოლიდაცია და ეს ქვეყნის განვითარებისთვის საბოლოო ჯამში ხედავთ, რომ კარგი არ არის. ქვეყნის განვითარებისას გულისხმობ როგორც ეკონომიკის განვითარებას, ისე დემოკრატიის ხარისხის ამაღლებას. და ორიდან სამი პარტია როცა ითანამშრომლებს, აი მაგალითისთვის რომ განვიხილოთ დღევანდელი სიტუაცია, როდესაც ამდენი დეპუტატი წავიდა, ვთქვათ, უმრავლესობიდან და რომლებიც სხვა რამეს ითხოვდნენ და ამდენი წავიდნენ, რა ვიცი, 56 არის ამ მომენტში უფრო ოპოზიციაში ითვლება, როგორც მახსოვს 99 დარჩა ქართულოს ნებას. ეს ადამიანები რო წასულიყვნენ და როდესაც შედარებით არის ნაკლები, ვთქვათ, 79 ადამიანი შეიქმნა, ვთქვათ, მთავრობა, ხო, 76 არის საჭირო. ამ შემთხვევაში როგორც კი დატოვებენ, ავტომატურად იშლება მთავრობა, ხო? იმიტომ რომ უნდობლობას გამოუცხადებენ და ძალიან მარტივია. შესაბამისად მთავრობას ერთი ადამიანის აზრების გათვალისწინება არ უწევს, ახლა რომ მოუნდა და სანამ შეცვლიდნენ იქამდე შემოღობა ჯერ ბორჯომხარაგაულის დეპარკი აბასთუმანში და მერე შეცვალეს და საერთოდ ასე არ უნეცვლებოდეს, ხო? ეს ადამიანს რომ მოუნდა. აბასთუმანის თემა კიდევ სხვა თემა, რომელსაც შემდეგ გადაცემაში შემდეგაც მოვა. ხო, მაგრამ მაგას რომ ბრანდს რაც აბასთუმანში ხდება, მხოლოდ და მხოლოდ კაპრიზი ერთ ადამიანს, რომელიც მიიღო ბრძანება თელმა ასე რომ ვთქვათ ჩაჩაკეტეს დიახ. ისე რომ როგორც ვფიქრობთ, რომ აი ეს პროპორციული სისტემის ჩაგდებაც არის ერთი ადამიანის კაპრიზი. რაც მაგ. კარგით, ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, დაგემშვიდობებით. იმედი მაქვს, რომ ყველაფერი მშვიდობიანად ჩაივლის. ჩვენს საპარლამენტოსაც დავამშვიდობები, გეტყვით, რომ დღეს ჩვენ პროპორციული საარჩევნო სისტემის შესახებ და თბილისში გამართული აქციების შესახებ საუბრობთ. დაგემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე ნახვამდის.